რა დავარქვათ სტარტაპს, ეს არის მერვე დღე, როდესაც სტარტაპს ვქმნით ერთად, ამ შემთხვევაში კი სტარტაპი არის longevity workout-ების აპლიკაცია ვები და შემდგომი აპლიკაციები. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად წავედით, უბრალოდ ჩავწერეთ რამოდენიმე keyword-ი, longevity, workout-ი, fitness-ი, fit-ი, wellness-ი, life-ი, ანუ რავი რამოდენიმე random keyword-ები ჩავწერეთ და ვუთხარით, რომ აჰა, ჯიგარო ეს სიტყვები გაქვს, ამ სიტყვებით ითამაშე და რამოდენიმე კარგი ბრენდის სახელი შემირჩიე. რავი, დაახლოებით 10-20 ვარიანტი იყო და ერთი ძალიან ჩამივარდა თვალში, რომელიც იყო longevity-ს რამოდენიმე ასო მოვაკლო ბოლოში, workout წინა რამოდენიმე ასო მოვაკლო და ჯამში გამოვიდა longout-ი. ძალიან კაი keyword-ი იყო, ეგრევე გავვარდი დომენებზე, დომენი ვიყიდე longout.app და მაგ ვერსიაზე უკვე ავწიე ბეტა ვერსია, ეხლა თან მუშაობს ეგ ეს ჯიგარი. ბეტა ვერსია ავწიე, waitlist-ი გავხსენი, გუშინ გავხსენი waitlist-ი ზუსტად ამაზე. შეგიძლიათ ჩაწეროთ მეილი, შეხვიდეთ, მეილი ჩაწეროთ და როგორც კი გავალაივებ, მოგივათ შეტყობინება, რომ უკვე შეგიძლიათ ნახოთ და გატესტოთ უკვე ჩვენი აპლიკაცია. აპლიკაცია რა, ვები, ჯერ ვები არის, იმიტომ რომ MVP-ისთვის ვები ჯობია, იმიტომ რომ აპლიკაციას ბევრი რესურსი სჭირდება შედარებით.